ვამბობთ, უნდა ვიყიდოთ თუ არა Stray Kids-ის კონცერტის ბილეთები და ამ ვიდეოს იმიტომ ვიღებ, რომ ვაი და მართლა ვიყიდოთ. თქვენი აზრით წავალთ თუ არა Stray Kids-ის კონცერტზე საქმე ევროპაში. ჩვენი აზრით წავალთ, ივლისის დაწყებისთანავე ჩავფრინდი პრაღაში, სადაც საზაფხულო სკოლის ლიდერი ვიყავი 2 კვირის განმავლობაში. ჩემს მოსწავლეებთან ერთად დავათვალიერე ქალაქი. ვეწვეთ ეროვნულ მუზეუმს, სადაც უამრავი სახალისო და შემეცნებითი ექსპონატი ვიხილეთ. ეს მუზეუმი იმითაა განსაკუთრებული, რომ შეგიძლია ექსპონატებზე შეხება, ამუშავება და მორგება. ძალიან მაგარია. მაზე აქ. ამ ადგილის მრავალფეროვნებამ საკმაოდ დიდი შთაბეჭდილება დაგვიტოვა. ძალიან მაგარი არის, მოდით. თავიდან მეგონა რომ მოსაწყენი იქნებოდა, მაგრამ კაია. ძალიან ლამაზია რა. მეგობრებო, დაარჩით ბოლომდე რომ Stray Kids-ის კონცერტი აღარ ფრანც კაფკა როდესაც დააფოლოვეთ ლიზი მეტი საინტერესო ვიდეოსთვის. ტრალალა. თუ ამ ვიდეოს უყურებთ და ლიზის არ დააფოლოვეთ, მაშინ ეს ზვიგენი მოვა და შეგჭამთ. ამიტომაც ფრთხილად იყავით. რეპტილიების სექციაში ერთ-ერთი არის ჩემი მეგობარი. თუ ეს ვლოგი ცოტა დიდი გამოვიდა, მაინც უყურეთ რომ Stray Kids-ის კონცერტს კი ვიცოდი რომ ვეშაპი ძალიან დიდია, მაგრამ მე და ჩემი უჩა მეგობრებო. ეს რა არის წარმოდგენა არ მაქვს. გეიმერები ვარ. საზაფხულო სკოლა ბევრ შემეცნებით აქტივობას მოიცავდა, მაგალითად უნივერსიტეტებში ვიზიტსა და პროფორიენტაციის ტესტს, რაც მოსწავლეებისთვის კიდევ უფრო საინტერესოს ხვდა მონაწილეობას. ყველაფერთან ერთად ისინი გადიოდნენ ინტენსიურ კურსს ინგლისურ ენაში. სწავლა-განათლებასთან ერთად საკმაოდ კარგადაც ვერთობოდით. ეხლა ვარ ზოოპარკში. ზოოპარკში პირველად ვნახეთ ჟირაფი, კინგ ჯულიანი და კაპიბარა. მოკლედ ამ გამოცდილებამ საკმაოდ განმოვითარა როგორც ახალგაზრდული მუშაკი და დარწმუნებული ვარ ბავშვებმაც დაუვიწყარი მოგონებები დააგროვეს. თუმცა ეს ვიდეო ამის შესახებ არ არის. ამ ვიდეოში გაჩვენებთ როგორ შეიძლება უბრალო ხუმრობით დაწყებული შეთავაზება გახდეს დაუვიწყარი ცხოვრებისეული გამოცდილება. მაგრამ აქ მოხვედრისთვის საკმაოდ ბევრი რაღაც გამოვიარეთ. 여긴 남극이고 저긴 북극이야. 시작하자. 그래. Whether feeling hot or cold, Stray Kids going fast or slow. 남극과 북극의 life, 극과. Well like green light sweat, fire what's the man? 남극과 북극의 life, 극과. XO, 밖에 몰래, Whether feeling hot or cold, Stray Kids going fast or slow. 남극과 북극의 life, 극과. დროისათვლა ბილეთის ყიდვის მომენტიდან დაიწყო. ვიკრიბეთ სანამ წავალ, ცოტა ერთი თვე დარჩა. კიდევ ერთ წუთში ვიქნებით Stray Kids-ის კონცერტზე. დაგველოდეთ 3 დღე Stray Kids-ის კონცერტამდე. ხა ვარ დრეზდენში. დრეზდენიდან ისევ პრაღაში დავბრუნდი და პრაღიდან ფრანკფურტის მიმართულებით გავეშურა. ამ დროს ლიკა და ნუცა ქუთაისიდან მოფრინავდნენ და არანაკლებად იტანჯებოდნენ. იმგზავრეთ 9 საათი. ფრანკფურტში გოგონებს შევხვდი და ეგრევე სასტუმროში წავედით დასასვენებლად, რადგან ხვალინდელი დღე ასე სუნთქვაშეკრული რომ ველოდებოდით, მალე გათენებულიყო. ესეთი სოჯუ გვაქვს. აი, ანუ ეხლა უნდა გავამარჯოს ვის? Stray Kids გავამარჯოს, Stray Kids. Would you see tomorrow? Not tomorrow, today. აი, პეროდ. შედარებით ლაითი არ აღიარა. მე რა მარწოს გამიგა? Thumbs up and special practice. კიდევ გვაქვს მეგობრებო, ესეთი ჩეხური რაღაცა ტრადიციული ფაფრიბულები გვაქვს. მე მეგობრებო, ვინც არის ვეგეტარიანები ვარ. She's very good.
სლანგი. ვხდებით დილით. Get ready with me. We're living in our dreams. So we are in our 20s. This is just the beginning. It's just the beginning. 엑셀 바보도 거치게 치솟는 RPM 미리 장난이 지디대 일단 가는 거야 달려 right now 따라오는 트랙 위로 타이어 수많은 feel 중 피고는 goodbye 타이어 트랙 더 멋도 굴러가는 두발 fire რა მოლოდინები გაქვთ? საკ მოდინები მაქვს ვისრო კონცერტი. ძალიან მაგარი იქნება. მე ზოგი მაგარი ვიდრე ველოდით. ჩემ გაზრებული არ მოგსავი ცოტა მოწ. Venue social, მე უკვე გავიაჭრა მართლაც ვეკითხის კონცერტი. ამაზე ვოცნებობდი ძალიან დიდი ხანი. ეს მგონია რომ არ ვარ მომზადებული, რომ მენტალურად არ ვარ მზად. რაღაცა იქნება რა. თქვენ ესე შეგობჩნევენ? Let's stay delusional. ეს ლეგენდარული კადრია Big Time Rush-ს. Do you get the job? მთელი ჩემი თინეიჯერობა ამოცნებობს Stray Kids-ის ნახვაზე და იმდენად შეუძლებელი მეგონა რომ არც კი განვიხილავდი კონცერტის თვალიერებას. მაგრამ here we are მეგონა და ჯერ ვერაფერს ვერ ვუხსნავთ. ჯერ ვერა, ხო. მაგრამ იქ რომ მივალთ, როგორც Big Time Rush-ში დავემართა დარწმუნებული. ხალი კარას ვფიქრობ, უნდა წავიდეთ Stray Kids-ის კონცერტზე. წელს ვერა? გოგო ჩემთვის მეგობრებო, ისეთი განსხვავებულები ვართ, რომ ყველას ერთნაირად გვაცრია. რამდენიმე საათი დარჩა. ნუ რამდენიმე საათი, მაგრამ სტილ. საკმაოდ ბევრი ხალხია, მაგრამ არა იმდენი, რომ უნდა მოსაცხელა. აი მზეც უნდა მოსვარ, იმიტომ რომ მოკა ჩვენ ქუჩაზე სიცივა იყო, სიკვდილე იყო და არც მზე ჩანდა, სულობად იყო და აქ მოვედით და ისე დააჭირა. აი ახლა რო ვლაპარაკობ, ისე გახედა. ახლა ისე გამოჩნდა, აი მე თამაშობა. ხედავთ, უნდა მოსვაბა არის ეს. თუ კი რაიმე სითბო მე ეთისის კონცერტზე რიგში მომაკლდა, ახლა მომემატა ეთის კონცერტ რიგში თუ გავიყენე, აქ ვიწვი ვიგუდებ. აი ხო, გამოვიდნენ და საუნდ ჩეკია. ალსნაფოტი ჩამოქონდა ალვისის ჩამონათალი ადექნა ფოტომი ძილი საათი გვაქვს დესტაფონო დავიძარით ხით ანუ რა სწრაფად გადის რიგი იმიტომ რომ ყველას ეჩქარება რომ წინ დადგეს ჩვენ სამაროდო არ გვიწევს წინ დგომა ხო ისეთი ყვირილია თხდა რომ უეჭველი სცენაზე არიან ანუ სუდადო. ერთი ამბავია ხალხში კი. ჩემი ფამო ესეთი ძლიერი არასდროს ყოფილა. ეს მითხარი. რა ხდება? უკვე ნახოთ რა, ანუ არ მძერა. Oh my god! ანუ შიბა, იმიტომ რომ ვართ იმენა ბოლოები. ანუ ეს როგორ დამემართ, რამდენი საათი ადრე მოვიდით, წინის დავიწყებ. ჩემი ყველაზე ცუდი. ხა, მე მგონი თვად ესეთი შიბაც არ გვაქვს რა. ჩვენ გოგონა სულ ბოლოს ვიყავით და პირველი ჩვენ გვიშვებენ. მაგრამ პირველებს ვისაც უშვებენ, იმათში ვართ ბოლო რა. ჩემ წინ რო ხალი დგას, ეს ვარ მე მომავალში. ვაიმე შევდივარ. კარა. We're just fine girls, okay? We're just a girl. ვერ ხვდები რა ხდება. მოკლედ ეს არის ადგილი, სადაც თქვენ ვართ. წუთი გამოლა. ნამდვილ წუთი?
Hello everyone, we are my hood is my name. Somebody in the stadium. Somebody in the stadium. Hier in Frankfurt. 저희가 또 이제 오랜만에 다시 독일에 오긴 되었는데요. 오랜만에. Also seid mal gespannt, was wir alles drauf haben. 저희가 오랜만에 Sir, I have one question. Are you ready? Let's go! Go!
ეს რა იყო გთხოვ ხან აღარ შემიძლია კანკავე Future, sometimes you want to change. Look at the picture, feel like a failure, a loser, but oh my God, reminds me I'm human. And I keep on moving, living real like a woman. I'm this woman. I'm all set, all different, I'm free. This is my own movement. We don't care 'cause we're blessed. I don't play, no, we keep it hunting. Got put on the shit whenever I want it. It's that beast mode. That's when you're coming. Got trophies in the bag 'cause I'm staying locked in. With bands in my hands for the fans. Guess who's running? Hit the pedal and dance. Me the birds and the last. Woke up 5 a.m. trying to catch a plane. We always sharp since I was a kid. Young ambitions got me out of school. Don't know. This is now we're locking. But dance with my hands on the fans. Who take your natural couple now takes it most get up wrong. Big and come back or practice what you do natural. Sun was in, got trophies in the bag. So lucky, but I'm bang with my hands on the fans. Guess it's funny in the middle we go fast. So advanced with the first and the last. We so advanced with the first and the last. Let's go, Frankfurt! When I say champion making, you say boom. Champion making, boom. Champion making, boom. When I say I am making, you say boom. I am making, boom. I am making, boom. Thank you. Come with me, let's just hang out. The sky is burning. There's no way I got no beat. Like Mexican, got emotions. I'm in the opposite. I get to my gotcha. Hold my head. Take up, can I take?
your heart and make the final curtain call. And the night is turning when you cannot. People think I'm big, but I'm small. I ain't satisfied with the call. Looking at my dreams to the ground. Thinking my skill and they do me fly. Giant. Don't get a monkey. They might get you in the team. Don't reach your point and compete. I'm tired of getting to keep. I just worked hard like a millionaire. I overcame the pain and became a giant. I am not satisfied, I went more. I'm a giant. I'm a giant. She was the love. Before we got come. Run, before we come. I'm a giant. She was the love. Every day supernatural. Crashing rain, I'm a goodness strong. This my stage, walking on water. Crashing wave, but I never fall. Every day supernatural. Crashing rain, I'm a breathing storm. This my stage, walking on water. Walking on. Walking on. Walking on. Touches out, feel motherfucking push. 이제 완전 위로 하지 마, stay on my way. 길을 걸어가는 falling down, I'm falling down. The city stands like where 이제 완전 위로 하지 마, stay on my way. Put your hands up. 길을 걸어가는 falling down, I'm falling down. The street is standing. 있다면 그동안 너를 뱉은 거가 함이 녹여줘. You guys having fun? 저희가 마지막으로 대화 나눴을 때부터 좀 많은 시간이 지난 것 같은데요. I feel like we do need to talk about our unit performances. Our 7th anniversary, and yeah, 7 years is a pretty long time, but 7 years, yeah, together, and 7 years is nothing. We still have a lot to go, so Lee Felix and Mr. Kang Ji-sun. You know how it goes. I don't play it, no, we keep going. Drop another shit.
said please smoke as Raker calls it. Got junkies in the back, cause it's staring like it. Yeah, back bend. That's who's ready, hit the pedal. I don't know, we made this song inspired by you guys. Yeah, champion, man. Right. It's funny because the original lyrics to the song were very, very dirty. Obviously. So I think so we're like, okay. But in the end, the song came out really good, and it's one of the most cutest songs in the world. Thank you very much. It was Convention and we mambo.
야야. Let's go! Ariana, what are you doing here? You get this, 결국 부세이트로 낫지 변화되는 날비를 미리 저기 넌 세상이 척해진 척조대 너무 넌 백세 기쁨을 내릴 것 같아 날 속여 내가 건너는 거리는 아침에 밤다운 책도질지 모르는 맘 볼케이노 남전했던 밤도 먼저 바뀌지 몰라 나는 숨긴 채 쓰는 like a steel tornado
네. 형님들 괜찮아요? Frankfurt, are you ready? Let's go! Frankfurt, are you ready? Yeah, let's count the ball, count the ball. Seven the ball, seven counting the ball, put the time the ball go down. Let's go! Drop to the middle like a piece of piece. The kids that pick these kids you sit on the truck. Go be running up to the go and shot and let it go on the hook. Thank you, everyone. Let's go. Love us, we can, that's the fountain. Boom, I'ma make that boom, boom.
so catastrophic. Boom, I'ma make it go. Boy, just boom. მოკლედ ვიყავი Stray Kids-ის კონცერტზე. ყველაფერი მე ვიკელით და ეს მაინც ვნახეთ. არჩევით არ დავიხუროთ და კევნახე. ნამდვილად მოვიკელით ყველაფერი, მაგრამ ღირდა. თუ nepo baby ხარ? ორივე, nepo baby და ლიზა როგორ შევიკრიბეთ და როგორ გავიცანეთ ერთმანეთი და რაღაცები. ეგ შეგიძლიათ ნახოთ პარიზის ვლოგში. Big Time Rush-ის რო პარიზში. ავთან თან კაი ვლოგია მეგობრებო. Big Time Rush-ის სერიალი ვითარის და დამონტაჟებული და თუ Big Time Rush-იც მოგწონთ, აუცილებლად გადადით და ლაიქეთ და კომენტარებში სამი წელიწად დროს სულ ვკითხულობ კომენტარებს. ხოლო მე და ნუცამ ერთმანეთი გავიცანით ლიზის მეშვეობით, ლიზიმ და ნუცამ კიდევ ბანაკში. ჩემი და ნუცას მესამე შეხვედრა ახლა, მაგრამ ონლაინ ძალიან დიდი ხანია უკვე ყოველდღიურად გვაქვს კონტაქტი, ამიტომ თან ახლოს ვართ. ჩემი და ნუცას მესამე შეხვედრაც არის. რა თქმა უნდა, ჩვენი აქ ყოფნის მიზეზი არის Stray Kids-ი და ჩემი დამსახურებაა რომ დღეს აქ ვართ, იმიტომ რომ clap. იმიტომ რომ მე ვარ გაქანებული Stray Kids-ის ფანი და როგორც კი Stray Kids-მა დაანონსა ტური, მეთქი მე უნდა წავიდე, არ მაინტერესებს და რა თქმა უნდა, რჩევისთვის როგორ მეყიდა ბილეთები და შემდეგ ვისთვის უნდა მე მემართა თუ არა კალბატონი ლიზისთვის და მეთქი რჩევა კი არა, მეც. ანუ because I knew she was fan. აი დღეს როგორც ხედავთ აქ ვართ ერთად და ანუ Stray Kids ვნახეთ ხალხო. Stray Kids ვნახეთ, ანუ რა სიკიშია აქ ვარ, ზესტაფონში ვიყავი. ცოტა ხნის წინ ზესტაფონში ვიყავი და ეხლა აქ ვარ Stray Kids ნანახი. მე გუშინდელი უკვე სიზმარებით მახსოვს და რაღაცები მოვიწყდება, ამიტომ ვიდეოების მეშვეობით ვიხსენებ ხოლმე. როგორც ლიზიმ გირჩიათ რომ აუცილებლად მიიღეთ ხოლმე რაღაცებში მონაწილეობა პროექტები იქნება თუ რაც იქნება, აუცილებლად დაუჯერეთ, იმიტომ რომ არა ეს ბანაკი რომელშიც ჩვენ ვიყავით ერთად დღეს აქ არ ვიქნებოდით. ან ვიქნებოდით, მაგრამ შეიძლება ცალ-ცალკე ყოფილიყავით კი. მე ვფიქრობ არ ვიქნებოდით. მაგალითად ლაურაც მაგ ბანაკში გავიცანი. რაღაცა ძალიან კაები ვართ. მე კი მარტო ვიყავი უკვე ითისზე, მაგრამ აი ამასთან ერთად ეხლა ვაფშე სხვა გამოცდილებაა. რამდენი ხანია რაც დაიხარ? 2019-დან მეგობრებო. მე 2020-ში გავიცანი და ჰიონჯინი იყო ის მიზეზი, რატომ ამ რებითოლში ჩავარდი და Stray Kids-მა შემიყოლა. საყვარელი სიმღერა იყო Mirror და კი ნახავდით Mirror-ზე როგორ ვიბრავლენ და ბოლო პერფორმანსი იყო Mirror. კი და დაგტროლეს, ანუ ნახვამდის რო გვემშვიდობება და უცებ გამოვიდნენ. ანუ
ანუ ეს იყო სრული შოკი. და მე წყლები შეგვას ხას მოგუნათლეს. მე 2021-ში თუ არ ვცდები დასაწყისში ალბათ აი TikTok-ზე შემხვდა ჰიუნჯენის ლაივში იყო და ეგონა რომ ფილტრი ქონდა სახეზე, იმიტომ რომ ზედმეტად ლამაზია და თვითონაც ეჭვშეებარა. ხო და ანუ უნდა რომ მოეშორებინა ფილტრი, მაგრამ არ ქონდა ფილტრი. მართლა რა ლამაზია ხა იცით რეალობაში და ჩვენ ხო სახეს კარგად ვერ ხედავდით, შორს ვიყავით ძალიან, მაგრამ სილუეტს ხო ხედავდით და როგორ მოძრაობდა. ტანი, კიდურები, აი ყველაფერი იდეალური აქ ტიპს, აი არ ვიცი, მართლა ხელოვნური ინტელექტს გო. ახლა რაც შეეხება ბაიას და ბაიას რეკერს. ჩვენი ბაიასები ოღონდ კონცერტამდე და კონცერტის მერე, იმიტომ რომ მე მგონი შეგვეცვალა რაღაც რემარკები გვაქვს ყოველ შემთხვევაში. თავიდან ჰიუნჯენი შემიტრია თვითონ სტრაიკისში, მაგრამ შემდეგ ლინო აღმოაჩინა და ლინო ძალიან შემეყვარდა. მაგრამ კონცერტზე ქონდა ძალიან ცოტა screen time-ი. და აი ჰიუნჯენი იყო მეტად ლამაზი, ზემოდან ნიჭიერი, ბაიას რეკერია ნამდვილად. თქვენ რა სიტყვით? ჩემი ბაიასი სადაც ჰიუნჯენი იყო, ერთხელ დავხატე ჩოხით ჰიუნჯენი, გახლავდა გვიდა. ჩავსავ, ეხლა ჩავსავ ჩოხიან ჰიუნჯენს. 2021-ში მენა მოცილობის შამ. ხა და ეხლა ნამდვილი ჰიუნჯენი რო ნახე, ცოტა სიურრეალისტურია და მართლა ჰიუნჯენის ეფექტი რო არის. რეალურად უფრო ლამაზია. რეალურად რო ნახავ ჰიუნჯენს, უფრო და უფრო მოგწონს. რა თქმა უნდა, უფრო შემიყვარდა. ჰიუნჯენის ბალიშზე ეხლა დიდი სიამოვნებით დავიძინებ ისევ სახლში რომ ჩავალ. კრიფი ვიჩღერს. მაგრამ არა, მეკორე არაფერი ისეთი. ფანგერლები წარ. არა, ორ ეგეთი გიჟი ფანგერლები მართლა. მე ბოლო პერიოდი არც უსმენდი ისე აქტიურად როგორც თავიდან და თინეიჯერობის ოცნების ახდენა უფრო იყო ეს ვიდრე რაღაც. აუ, კაი არა, ფრივილი რა გვაქვს და ცოტა ფულიც. კი, დიდრები არ ვართ მეკორე, მართლა ყველაფერი მე ვიკელი. და ცხოვრება არის ძალიან ღადაობა. So unserious guys. Time-რაშმა რომ დამიკომენტარა იმ დღესო. წინა დღეს სანამ კონცერტზე წავიდა და big time-რაშმა დამიკომენტარა, რომ ანუ არ ძალიან რენდომი არ არის. ჩემი ბაიასი, როგორც უკვე თქვი, იყო ჰიუნჯენი, მაგრამ ისაც ყველა მიყვარდა, აბსოლუტურად ყველა. ნუ დროთა განმავლობაში მეცვლებოდა ხოლმე ხან ჩანგბინიც მომწონდა ერთი პერიოდი ძალიან ხანვინ, მაგრამ ეხლა კონცერტის შემდეგ ჰიუნჯენი ხო ძალიან შემიყვარდა, მაგრამ ფელიქსი მეგობრებო, ანუ აი ხელები ამიწევი, ანუ ფელიქსმა ჩაატარა კონცერტზე. აი არ ვიცი, მართლა სულ ფელიքს უყურებდი, სულ ჩვენთან ახლოს მოდიოდა, ანუ ჩვენთან რა, სულ აქცევდა ხოლმე ფანებს ყურადღებას. ტიპი უსაყვარლესია, თან როგორი მეიჩერ არის, ანუ ცანცარები ვაფშე არ არიან, ღადაობენ, ბავშვად იქცევენ რაღაცა, მაგრამ აი ძალიან მეიჩერ ტიპები არიან რა. ჩემთვის ამ კონცერტზე ტოპ 3 იყო ჰიუნჯენი, ფელიქსი და ჩანი, ანუ აი Pang Chan, the menu are literally my bias for a reason to be honest. Stray Kids აღმოაჩინე. პირველი ვიდეო რომელიც ვნახე Stray Kids-ის იყო Felix-ის ვიდეო. Felix-ის ბოხმაზე იყო აქცენტი გაკეთებული. Wakey. Come on. It's time to wake up. კი შანსი არის ესეთ ლამაზ ადამიანს ასეთ ბავშვურ სახით. ესეთი ხმა არ ექნება თქო და ეგრევე research-ი გავაკეთე. ფანობაში გადამეზარდა რა ეგ ინტერესი. Felix-ი მომწონდა თავიდან და მე ზუსტად გამომავლობაში ცოტა ხანი შესვენებას ქონდა აღებული ასე ვთქვათ K-pop-ისგან ზოგადად. მაგრამ მე რო დავუბრუნდი I just fell in love with Bang Chan. Similarities რაც მაქვს Bang Chan-თან personality, visually გინდა, ანუ რაც გინდა დაასახელეთ ამ ადამიანში ყველაფერს ხედა იდეალურს და კონცერტზე და კონცერტის მერეც ჩემი ბაიასი არის Bang Chan-ი. I just wish I had another chance to see him. I mean why not? ბევრს გაინტერესებდათ ესეთი დეტალები. კომენტარებში მიწერით ხოლმე TikTok-ზე, რომ სად არის კონცერტი, როგორ წახვედით, ბილეთები რა ღირდა, გაგვიზიარა შენი გამოცდილება. ამ ყველაფერსაც გეტყვით აუცილებლად. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ფრანკფურტში, მე ცალკე ჩამოვედი და გოგონებმა ქუთაისიდან იმგზავრეს, მაგრამ აი კონცერტის წინა დღე იყო აი კატასტროფულად დამღლელი, იმიტომ რომ მთელი დღის განმავლობაში მგზავრობდით. მე წამოვედი პრაღიდან, პრაღაში საერთოდ სხვა მიზეზის გამო ვიყავი და კი ნახავდით ვიდეოს დასაწყისში სავარაუდოდ ჩაუსვამ არ ვიცი ზუსტად, მაგრამ კი ნახავდით რატო ვიყავით პრაღაში და რას ვაკეთებდით 15 დღის განმავლობაში და პრაღიდან პირდაპირ 8 საათის განმავლობაში ვიმგზავრე ფრანკფურტის მიმართულებით. კატასტროფა იყო ღმერთ. ან სკამის ფორმა მივიღე. ხვალდელი დღე ისეთი მაგარი უნდა იყოს რა ეს 9 საათიანი მგზავრობა ვაფშე დამავიწყეს. ნუ საერთოდ თბილისიდან ჩამოვიდა ქუთაისში. მე ქუთაისიდან ფრანკფურტში და მაშინალი რიგი იყო ფრანკფურტის აეროპორტში. ლიპკოს ავტობუსით წამოსულიყავით ფრანკფურტის ცენტრში, რომელიც ძალიან შორს არის და 2 საათი მგზავრობდით. აი შემდეგ კიდევ ცენტრში რო შევხვდით ლიზის ცენტრიდან სასწრაფოდ ვერ მივაგანით, ზუსტად საიდან უნდა გავყოლოდით მეტროს. მაგრამ მეგობრებო, საბოლოოდ მივედით მუსტარშულაზე. მე ჩანს მართლა გავხარლავ. შორს Bang Chan-ს და მეც სასწორები ვართ, ასე რომ ბილეთები ვიყიდეთ ნოემბერში, ნოემბრის ბოლოს. რამდენი თუ თეატრა ვიყიდეთ?
ესე გამოვიდა რომ სადღაც 8 თვით ადრე ვიყიდეთ მეგობრებო. უნივერსიტეტში ვიყავი მაგ დროს და უნივერსიტეტიდან ვიყავი ჩასაფრებული და ხვიზი ვწერე თუ არა იქვე მქონდა ლეპტოპი და აღარც უსმენდი სემინარს პირდაპირ ტიკეტმასტერზე შევარდი რომ მეყიდა. მთელი უნივერსიტეტი ამ გამოცდილებას ესწრებოდა და გულშემატკივრობთ. 31 წამი ეს რისია? ეს ვაფშე მე მგონი გერმანიის არის. მეც ლექციაზე ვიყავი და ტიკეტმასტერი მქონდა თან გახსნილი ამავდროულად. ანუ აი წარმოიდგინე არ მოქვს როგორ უნდა მოახერხო გამოცდის დაწერა და მოფიქრება რომელ ქვეყანაში მივდივართ ამ Stray Kids-ის კონცერტზე და საერთოდ ბილეთების ომის მოგება, ანუ ერთდროულად. იმიტომ რომ გამოცდა და ბილეთების გაყიდვის გახსნა იწყება ერთდროულად. Help. ვიყიდეთ, კი ხედავთ, რომ ვიყიდეთ, შევედით. ბილეთებისაც თავად დაგუჯდა სადღაც 400-410 ლარი. უფრო იაფია, მაგრამ ყველაზე იაფიანი ბილეთი ვიყიდეთ ჩვენ სტენდინგ არეაში, იმიტომ რომ ნამდვილად არ გვინდა და დაჯდომა კონცერტზე სულ გვიყვარს, რომ ახსოვთ გავართ, ცეკვავთ. ამ კატეგორიაში ყველაზე იაფი იყო ჩვენი ბილეთი. ანუ ამაზე ძვირი ფიზიკურად არც ერთი კონცერტი არ ყოფილა. და სადღაც ესე მერყეობს ფასები რა, თქვენს რომ იცოდეთ 400-500 ლარი რა, სადღაც ეგრე. მინიმუმ კი არ უნდა რომ არც ერთ თეატრს მაგ კონცერტისთვის და ხარჯულს იმდენად შოკის მომგვრელი გამოცდილება იყო. ეს ბილეთების ყიდვა შეგიძლიათ ტიკეტმასტერზე, ყველა კონცერტი რაც ყოფილვარ ტიკეტმასტერიდან მოქვს ნაყიდი. თული არაფერი არ არის მაგაში. კონცერტი იყო ფრანკფურტში, Deutsche Bank Park ქვია ამ ადგილს და იქ იყო სულ ძალიან მოწესრიგებული სიტუაცია იყო და მე მომეწონა რიგის სისტემა. აქ ყველაფერი შეტანა შეგეძლო, ნომრებს განიჭებდნენ, საკმაოდ დიდი სივრცეც იყო. პიკნიკის ავით იყო ძალიან სეზონზე ვიჯექით. საჭმელი გქონდა იქ შეტანა. ასევე შეგიძლიათ წლები ავსო და უბრალოდ შეგვაწუხა სემ ძალიან და მე დავიწვი ხელები. გამწუხაროდ გვიან გავიეძრეთ რომ გქონდა რაღაც გადასაფარებელი რომელიც შეგვეძლო რა იქ ანუ ვიდეო შეგესვამ თლიზი და ნახავთ როგორ გავაკეთე. აი მე ეს გადავაფარე. ძალიან ცხელოდა და ნახეთ რა მოვიფიქრეთ. ანუ ეს გადავაფარეთ თავზე. მე მგონი მაგისტრის აიდეაში და ესე და ეხლა ვარ ძალიან კარგად. მართალი ახლა ხამიფარებით. არა, უშავს თავარია სიცხე არა. გაფრინდა 5 minutes craft და მე ყველა მოგბაც. ანუ ვიღაცებსაც ქონათ გაკეთებული, მაგრამ მე აბსოლუტურად ჩვენ ხაზში ყველას ეგეთი რაღაცა აღმოაჩნდა. მე არ მიგვზია მან დაღლილობა თვითონ რიგში, რაც სხვა კონცერტებზე პირიქით აბსოლუტურად საპირისპიროდ იყო. ხო, ახლა Coldplay-საც ძალიან დავიღალე მე თვითონ რიგში. რომელსაც მივედით 12-ზე ან პირველის წუთები იყო, კონცერტი იწყებოდა 8:30-ზე. ანუ საკმაოდ დიდი დრო არის ეს და საკმაოდ ადრე მივედით. თუმცა უფრო ადრეც შეგვეძლო მისვლა. თუმეტეს იმას გავითვალისწინებთ, რომ K-pop-ის კონცერტია. უბრალოდ ერთი პრობლემა იყო, რომ რატომაც ვერავინ ვერ გავიცანით. ჯერ Coldplay-ზეც იმდენი ადამიანი გავიცანით, კი ნახავთ მაგის ვლოგიც იქნება. იმედი ამაზე მალე დავდებ მაგის ვლოგს, მაგრამ ვერ დაგფრინდებით. ვიქთამერა შემით გავიცანი, ეხლაც მაქვს კონტაქტი. ATC-ის კონცერტზე კი ძალიან კარგი ადამიანები გავიცანი იქ. თან იქ სულ მარტო ვიყავ. ხარა, ანუ აქ არ იყო ეგრე. აქ არ ვიცი, ესე მგონია რომ გერმანელი ხალხის ბრალია. ეს რიგში ლოდინის პერიოდი მხოლოდ აი მოწესრიგებული სტრუქტურის და სისტემის გამომწოს და არა იმიტომ რომ რაღაცა ძალიან გავერთიან, რაღაც უბრალოდ გვეწინა ჩვენ წამოვწექით და აი გემრიელად დავიწინეთ რა. აი რო შევადარო ATC-ის კონცერტის გამოცდილებას, სიმართლე გითხრათ ATC-ის კონცერტით უფრო ვისიამოვნე, აი ზუსტად იმიტომ ხალხის გამო და ამ შემდეგ ძალიან ბევრი საჩუქარი მივიღე მაშინ. ანუ მარტო საჩუქარი ხო არ არის მატერიალური რაღაც, უბრალოდ აი მართლა კარგი ხალხი გავიცანი რა და აი ეს გამოცდილება უცხო ხალხთან კომუნიკაციაში რო შედიხარ და ერთმანეთის ინტერესები რაღაც ყველაფერზე ვილაპარაკეთ, რასაც შეიძლება და ეს რო დამაკლდა აქ ცოტა არ მომეწონა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ვიყავით იქ კონცერტისთვის და კონცერტი იყო არ ვიცი 10 out of 10 კერდა 1000 out of 10 იმიტომ რომ მართლა ისეთი პერფორმანსი დადეს ბიჭებმა რომ ძალიან დასაფასებელი მართლა hands up აი მართლა სასწაული იყო და ასეთი ექსპერიენსებისთვის უნდა ვიცხოვროთ ჩემი აზრით და ესეთი ექსპერიენსები რო არა აი სხვა რა უნდა გამოვცადოთ და ვაკეთოთ ალმასაკში მით უმეტეს. კი, ფული მიდის და ჩვენ ვართ in our 20s living our dream life. მაგრამ ეს არ არის მარტივი რაღაც და ანუ nepo baby აქ არავინ არ არის. ლიკა შენ ხო არ ხარ? ანუ მე უბრალოდ დედის ერთავალ ხარ ხო და კაი, გასაგებია ყველაფერი. კი, ძალიან ხარჯიანი შეიძლება, მაგრამ at the end of the day რატომ მუშაობთ და რატომ გვინდა რომ კარგად ვისწავლოთ? ისეთი გამოცდილებები გქონდეს, რის გამოც ცხოვრება ღირდეს და ვერ ვიტყვი რომ მარტო Stray Kids-ის კონცერტს გამოღირს, ანუ მაგას კი არა, უბრალოდ გიყურს ის აკეთებ და ინტერესები და რაც მართლა გაინტერესებს ის უნდა აისრულო, ანუ არ უნდა ქონდეს რეგრეტის
სინანული. სინანული არ უნდა ქონდეს იმის გამო რომ ამდენი ფული დახარჯა, ანუ ფული რა გინდა თუ არ შეირგე და რაღაც ისეთი მაგარი რაღაცაები არ აკეთე, როგორც ხ მაგალითად ეს იყო ჩვენთვის. ნუ ვიღაცისთვის შეიძლება ფეხბურთს წასვლა არის ძალიან მაგარი, მაგრამ ჩვენთვის ეს იყო მართლა ოცნება და მე მაგალითად ვერ წარმომედგინა თუ ოდეს მე მოხდებოდა. ხო ძალიან მიყვარდა Stray Kids 15 წლის ასაკიდან თუ 16, მაგრამ ვერასდროს ვერ ძალიან არც კი მიფიქრე რომ მაგათ კონცერტზე შეიძლება აღმოჩენილიყავი და guess what? უშინ ვიყავი. რაც მართლა ისე უყვარს რა კონცერტებზე სიარული და ფიქრობს რომ ძალიან რთულია, იმიტომ რომ თან თანხებთან არის დაკავშირებული, მაგალითად საქართველოში ვიცით რომ არ ჩამოდიან, ძალიან ბევრი არტისტი ჩვენი საყვარელი არ ჩამოდის. მინდა გითხრათ რომ კონცერტის ბილეთები იყიდება ძალიან ადრე. თითქმის 1 წლით ადრე. და ჭირმა მომენტებოდა ის მთელი თვის განმავლობაში შეგიძლიათ რომ აგროვოთ და აიხდინოთ ოცნებები, ამიტომ მართალია მცირე თანხებთან არ არის დაკავშირებული, თუმცა არც იმდენად მიუწვდა ამალზე, რამდენიც მე მეგონა მაგალითად სანამ კონცერტებზე სიარულს დავიწყებდი. საკმაოდ ბიუჯეტურად შეიძლება მოგზაურობა. ყველანაირად ვეცადეთ რომ ბიუჯეტურად გვეყიდა ფრენის ბილეთები. არა, ყველაფერს თუ ადრე თავის დროზე გააკეთებ, სასტუმროშიც მაგალითად ძალიან იაფიკა დავიხადეთ. თუ თქვენ ახლა ძალიან ფენსი რაღაცაები არ გინდათ რომ აკეთოთ და ახლა თუ საშოპინგოდ არ წახვალთ და რაღაცებს მართლა თუ მოიკლებთ, იმის ხარჯზე რომ მე სხვა გამოცდილება გქონდეთ სამაგერად, საერთოდ არ არის შეუძლებელი. კაფეებში და რესტორანებში არ ვჭამთ და ვყიდულობთ Lidl-ში, Kaufland-ში და ეგეთ ცოტა გეხარჯება მაგ დროს რა რავი, დიდად საჭმელში ჩვენ ფული არ დაგვეხარჯა. ხაც გუშინდელი დონატები. ჩემთვის ეს ვიღაცას ეთქვა ადრე, რომ მომეცემოდა ეგ იმედი და არასდროს არ მქონია. ესე მოხდა. თუ უნდა იოცნებოთ რა ხალხო, თავისით შეიძლება აკიხდეთ რაღაცაები, ცხოვრება შეიძლება ისე განვითარდეს რა რაღაც ცხოვრების ეტაპზე მართლა გიხდეთ თქვენი ოცნებები საერთოდ მოულოდნელი. Big Time-ში კონცერტზე რანაირად წავედით? აი საერთოდ დაშლილი იყო ჯგუფი 10 წლის განმავლობაში. საერთოდ არ არსებობდა და ჰოპ და ვიყავით. ეხა ეს Stray Kids ძალიან მოულოდნელი იყო ჩემთვის. Dreams take time მოკლედ მაგის თქვა მინდა რა დრო სჭირდება. And it will come back but memories won't. So, ეხლა რატო წერთ ამ ლოგებს გავიმეოროთ. ძალიან ცუდი მეხსიერება გვაქვს, მე მგონი აქ ყველას, მაგრამ ეს ვიდეოები დარჩება ჩვენთვის იცით რამ ხელ რაღაცა. აი მე ვიცი რომ ლიზი რო ლოგს დადებს, ალბათ სხვა შეუყურებ, მაგრამ აი წლების მერე რო უყურებს, სხვა იქნება რა. და აი ძალიან მაგარი რაღაცა ხალხო. ძალიან ბედნიერი ვარ რომ აქ ვარ. მე ძალიან მიხარია თქვენთან ერთად ვიზიარებ მაგ გამოცდილებას. ხო ძალიან დიდი ხანი არ ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ clicked რა, აი რაღაცა clicked. სულ რაღაც 2 წლის წინ Stray Kids რო დადიოდა მანიაკის ტურზე. აი მაგ ვიდეოს რო ვუყურებდი ხოლმე, ხალხო ტიროდი სახში რომ მე ვერასდროს ვერ ვნახავდი Stray Kids. აი ეს მქონდა რაღაცა ესე რომ ვერასდროს ვერ ვნახავდი. ეგ შეგეცვალა, ანუ ეგ დამოკიდებულება შეგეცვალა, რომ ანუ დაიჯერე რაღაც მომენტში რომ უი, რატო არა? რატო ვერა? ვითომ? ანუ რაღაც ეგ მომენტი ხო არ გქონდა? კი, მქონდა. ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ მე ჩემი თავის განვითარებაზე დავიწყე ზრუნვა. არ მიყვარდა ჩემი თავი მართლა, როგორც კი ჩემს თავზე დავიწყე ზრუნვა და იმაზე, რომ აი ჩემი თავი დავაყენე პრიორიტეტად. აი მაქედან დაიწყო უკვე მაინდსეტის შეცვლა. აი ამ ყველაფერმა იმ ხელა გავლენა იქონია, რომ всё, ანუ მეთქი კი, როგორც კი ახავ თქვი, როგორც კი ტური დაანონს და მეთქი უნდა წავიდე, იმიტომ რომ I gotta be there. Yeah, I gotta be there. საერთოდ ეს გამოცდილება ძალიან გწვლის ადამიანს რა, აი ოცნებას აიხდენ და კონცერტზე რო იქნები თუნდაც რა. აი მე რაღაცა შეცვლილი ხარ, შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ 3 საათი შეიძლება გაგრძელდებოდა მხოლოდ კონცერტი, მაგრამ არა. ანუ ის ემოციები ჯერ ხომ მთელი წლის განმავლობაში გაგვყვება. მე პიროვნულადაც გზრდის, იმიტომ რომ თვლი რომ რაღაც გააკეთე სასარგებლო შენი თავისთვის, შენი inner child-ი გაახარე. ნათქვამზე გამახსენდა რაღაც. როცა გააკეთა ის, რაც მე ვერ გავაკეთე შარშანი იყო სოლო მოგზაურობაში თავის საყვარელი ბენდის სანახავად. აი მე ვერ გავაკეთე ეგ, რადგან შემეშინდა ძალიან. მე მომახერხე რომ ჩემი საყვარელი ბენდი მენახა შარშან გერმანიაში ასევე და ახლა სულ სხვა ალბომით არიან, სულ სხვა სიმღერებს სიმღერებენ და ვნახულობ წელს. არ მივდივარ მარტო. გავიცანი მეგობრები, უცხოელები. აი სხვა პლატფორმების საშუალებით. ალბათ ბევრი ფიქრობს რომ ესეთი ფანდომები თუად K-pop-ი არ არის დიდი საქართველოში, ანუ არ არის აუცილებელი რომ ყავდეს თუნდაც საქართველი მეგობარი მარტო დასვლა არ არის კიდევ ისეთი საშიში რავი. მართლა ძალიან არ მინდა რომ ეგ შეხედულება შემეცვალ. ძალიან ბევრი რაღაც ხდება ცუდი ამ სამყაროში მართლა. პატარა პოზიტივით რომ ვიპოვოთ, ეგეც კაია, ეგეც ღირს. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია კომფორტის ზონიდან გამოსვლა, იმიტომ რომ მე არ ვიცი. მოხოდოთ რა. არ ვიცი, მართლა ძალიან მეშინოდა ხოლმე კომფორტის ზონიდან გამოსვლა და დღეს 21 საუკუნეში როცა არსებობს ამდენი ინფორმაცია ინტერნეტში, ხელოვნური ინტელექტი, რომელიც მე პირველ მოგზაურობაში ისე დამეხმარა, რომ აი არ ვიცი, ეგ რო არა ალბათ ძალიან
შემეშინდებოდა ან შეიძლება საერთოდ ვერ მე მოგზაურა ისე როგორც ვიმოგზაურე. ასე რომ ჩემი აზრით ეს ყველაფერი უნდა გამოიყენოს და მართლა არ არის ესაში მარტო მოგზაურობა პირიქით მარტო რომ მოგზაურობ ფაქტობრივად პავლობს სულიერ სიმშვიდეს და საკუთარ თავს იცნობ უკეთესად ალბათ ხო? და ამაზე მაგარი გრძნობა დამიჯერთ არაფერი არ არის. ღირს ეს ემოციების მოგონებები რომელსაც დააგროვებთ ის უკვე თქვით რომ ხალხი crowd was not vibing at least ჩვენთან. აი Coldplay-ზე საერთოდ სხვა რაღაც იქ ვიხეცები გავიცანით, იქ ვტიროდით ერთად. სხვა სიტუაცია იყო რაღაცა უფრო ერთი გამოცდილება იყო და აქ ყველა ინდივიდუალური, ანუ მარტო იყო თითქოს და რაღაცა crowd არ იყო ერთია. ჩემს უკან რაღაცა ქერენები იდგნენ და რა ვიცი, არ მქონდა კარგი გამოცდილება. გერმანელი ხო, ცოტა უხეშებიც იყვნენ. ეგ მინუსი ამ კონცერტს და ის რომ ძალიან დავიღალეთ. გასანძრევი ადგილი არ იყო უბრალოდ. იმდენად პატარა ადგილი ქონდა რომ ვერც კი უმოძრაობდით ცეკვაზე და ხტუნვაზე ხო ზედმეტია საერთოდ საუბარი. მაგანაც გამოიწვია და ახლა რა თვითონ აი პირველი ბითი რო დავარდა და რო ვიგრძენი რო უკვე გამოდიოდნენ ხო ჯერ სილუეტებად ჩანდნენ ანუ კარგად ვერ ვხედავდით მაგრამ აი მე რო წიფილი და კივილი ავტეხე ნახევარზე მეტ ვიდეოს ვერ ვსვამ ხალხო აქ მენდანუცა ანუ ლიკა ცხათა შორის მენდანუცა თან ვტიროდით ანუ ბღაოდით ლიკა არ ტიროდა მაინც ლიკა პროსტა ყვიროდა მენდანუცა იმენა ბღაოდით ვკიოდით ვწიოდით და ნახევარზე მეტ ეს სამარცხვინო კადრები გვაქვს რა ჩასმა და არ ღერს ასე ხელი გვიკანკალებს და მაგაზე ბოტიში მეკობრებო ახლა ძალიან შორს იყვნენ და ვაზუმებდი და მე ძალიან განკალე. ყველაზე მეტად მე მომეწონა, მაინც გაცმენიო რა დაიწყო ხალხო. ანუ აი დემონი ჩამისაღდა ესე მგონი. ისეთი ყვირილი დავიწყე. ოსო შიფშო იკაგენო ჩამენი გაგო. ნუ ვარჯიშობდით მანამდე კორეულში. მთელი ეს დრო რაღაცა ხან ვრეკავდით და მეცადინეობდით ერთად ხან მევუხსნიდი რაღაცა. ამას ვიზეპირებდით. მაგიტო ყველაზე მეტად ეგ მოგვეწონა. ნუ მე ყოველ შემთხვევაში ყველაზე მეტად ეგ მომეწონა. ვიზუალები იყო სასწაული. ანუ კამერასთან როგორ უნდა იმუშავონ, იციან რა. სულ რო არ იყოს თეირა, ისეთი შოკის მომგვრელი გამოცდილება იყო იმ მხრივ, რომ ძალიან მაგარი სპეციფიკები ქონდათ, ძალიან მაგარი ვიზუალი ქონდათ. ხელი დადგმა იყო ძალიან კარგი რა. პერფორმანსი იყო შეკრული. ერთი წამით არ მოგვიწყენია გამოცვლის პერიოდშიც კი რაღაცა დაგეგმილი იყო იქ ვიღაცები ცეკვაში ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს. ეს ლაზერ შოუ ძალიან ეფექტური იყო. დეკორაცია? აუ, აი, გეფცებთ ხალხო, სასურთები რა გამოვიდნენ, ამათი ის რა ქვია, გზუ. კარტებით მოდიოდნენ და მე ეს ფშტები უკან მოყავდა და ძალიან ყოლობა იყო ხალხო აი ძალიან ბიჭები რო სასწაულები იყვნენ ანუ მართლა რაღაც მომენტებში ახლაც მომდნენ მე არ მომეწონა ის რომ ამ სტადიონზე იყო ცოტა განსხვავებული სცენა გამოწეული არ იყო რა შორს იყო რა აი ხო შეიძლება და რა Coldplay-ზე როგორც იყო ეს რაღაც მომენტში მეორე სცენაც გქონდათ იქ რა ვინმე არ და ჩაგრული იყო მართლა კრის ქონდა ეგ ყველაფერი კარგად გათვლილი მაგრამ ამათთან იყო მხოლოდ წინ და ოდნავ რომ მოდიოდნენ ახლოს მაგ დროს თუ დავინახავდით ხოლმე იმიტომ რომ ძალიან გვეფარებოდნენ ის ფაქტიც რომ ჩვენთან ერთად მღეროდნენ ოთახში ჩვენთან ერთად იყვნენ და ორიგინალ შევუსმენდით ამ სიმღერებს აი ძალიან all of the world ვოკალი და dancing skills ანუ ის ყოველი მომენტი რა არიცი ჩანი რო ჩაეხუტა ჩანის რომი გადაახსენდა ყველა ის ნოსტალგია რაღაცნაირად ადრე ანუ ვინც იცით ლაივში რო გადიოდა სულთან ბოლოს ეს ეხება კამერას ხო და აღარ გადის ლაივში და ძალიან ნოსტალგიური იყო თან ვინც ადრედანვე მოყვებით მე მაგალითად ახლა ერთთან დავიწყე მაგრამ ვინც თავიდანვე ფანები იყავით მაგათთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი აი მართლა ეგ რეალურ ცხოვრებაშიც გამოვცადეთ რა ანუ ძალიან კაი მომენტი იყო ეს ჩაეხუტა it was the best experience for real გირჩევთ ამ სერიალს The Bear რატომ დახარებულ ხართ? თხა მაყურებო საინტერესო საერთოდ რა სათხართ უკაცრავად? პრეზიდენტ და გემართა. სუსუ თავიდან დაიწყო. ახლა იმყოფებით ბერლინის მთავარ ავტოსადგურზე კი არა და როგორც არის რა ვიცი. ხომ არ მოდიოდით ბერლინში რა?
ჩვენი გზა უნდა გაყოფილიყო ფრანკფურტში. მე უნდა წავსულიყავი ჰამბურგში, თქვენ უნდა წავსულიყავით ბერლინში. იქამ ყავარ მეგობრებო. კალიში. ხახა მე მოგწონიან ცოტა ბაიგი. ხარი 30 კილომეტრი ვაკილოდი. ასე მაჩანჩალა სამწვიდო. Welcome to the Stray Kids podcast. But she's leaving us. Ფერად ოქტორ. Accommodations are so couples. თუმცა ჩემი overnight train-ი გადაიდო კი არა ვაფშე გაუქმდა. Bye bye Frankfurt. კაცი დღეში გავიგეთ ლიკაც ჩვენთან და წავაფერში თუ არა. შემიცვალე ბილეთი, მომწეს სხვა რომელიც საჭიროებდა ტრანსფერი იყო თითქმის 2 საათიანი. London Station იყო ძალიან კრიპი. ხალხი იყო ძალიან კრიპი და შემეშინდა. ლიზი, შესაძ მისთვის იჭდა. შეხო იყაცის ნაჭამა. სულ ატმის კურკას და ხელის მოჭრა მოუდა. და შემიცვალა ეს და რადგან კრიპი ხალხი იყო და შემეშინდა და ჩემებს რო უთხარი მათმაც ვიწყეს რომ არა მე მოიფიქრე. ლიზი ჩემიშთა რომ ამოდიო ჩვენთან და სასტუმრო მიგიღებსო. არა უშავსო შეკიშვებსო. კარგი მეთქი. ხამის მატარებლიც მივდივარ ლიკაც მოდი. მოკალ გაგუმართლა 3 ვერტი ვიქნებით ბერლინში. აი ეს მე ისევ კატასტროფულად მეძინება, იმიტომ რომ არ მეყო. რო გითხრათ კომფორტულად მეძინა თქო, ნაა. ყველა პოზა უცადე. ის ტრენდი რო ახლა have you ever tried this one? Have you ever tried this one? იმენ მოძრაობაში მეძინა და არა, ვერ დავიძინე ეს კარგად. ძალიან შეგვცივდა რა მატარებელში, ძალიან ცივდა. ეს ჩიხო გადავიფარეთ. კატასტროფული სიცივეა რა. It is catastrophe. საჯანდაბაში ვარ. გვესმის რასაც ლაპარაკობენ ნამდვილად აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც აცხადებენ. Speak fluent German. არა კაცო, მე ფაუსტი მაქვს წაკითხული გერმანულად. აერთი დონის ფაუსტი მაქვს წაკითხული. ეს წაკითხული რომ მაქვს აერთი დონის ფაუსტი ყველგან ვამბობ. ვითომ რაღაცა მაინც გოეთ. ჩემი გერმანული შემოიფარგლება მეგობრებო იმის ცოდნით რომ ვიცი dankeschön, ვიცი bitteschön და ვიცი regenbogen რომელიც ნიშნავს ცისარტყელას. So. ანუ კი გაჭირებოდი იმსარად გვეძინა რაღაც კამებზე ესე მოკუტულს. დილის 7 საათზე მივაღწიეთ სასტუმრომდე. ბერლინმა დაგვახვედრა შარდის ზონი მეგობრებო. შემოვედით თუ არა? რაღაც არის ჩაბსმული. პარიზში ესე ძალიან არ იყო. ჩემში კი, მაგრამ აი ტრანსპორტში არ იყო ესე ძალიან. როგორი შარდისუნია ერთიდან 10-მდე. ვფიქრობთ რომ ბერქაინში ეგუშვება თუ არა და მე გაგვახსენდა რომ ამას რო დაინახავს დაცვა გამოშტარდება ბერქაინში კი არა. შეიძლება ბერლინიდან გაგვაცვალა. 3-ზე გქონდა ჩეკინი. საშინლად დასხო წვიმა. მე გადავწყვიტე რომ ვფიქრობდი რომ არ მიმიღებდა სასტუმრო და მეყიდა ფლიქსბასი აღამოს რეისი და წავსულიყავი ჰამბურგში ბიძაჩემთან. თუმცა, როდესაც მივდიოდი ფლიქსბასზე, ჩემი სხვა მატარებელი რომელსაც მივდიოდი ფლიქსბასამდე, გადაიდო და დამაგვიანდა ფლიქსბასზე. მხოლოდ ერთი რაღაც ვნახეთ მეგობრებო დღეს ბერლინში მხოლოდ ერთი რაღაც ვნახეთ და ისიც იყო მოლი რომელშიც არაფერი არ მოგვეწონა დოშირაკები ვჭამენ. აი ნუ ხო რაც იყო ფენსური დოშირაკი, ბულდაკები. ზემოთ. სიჯაკნისას დაწყებას. ой, პირველად ესებთ ტოპბოგის. თუ არის ძალიან კაი. ძალიან კაია. ძალიან კაია. ტოპბოგი ძალიან კაია. ჭირდებია. გოჩანგის გასწრებინა ძალიან დიდი ხანია. რეაჯეკის გემო აქვს. 10-დან 10. ანუ მხოლოდ ეს იყო რაც მოვახერხეთ ბერლინში რომ დღეს გვენახა ავიკიდეთ მგონი მენინგით. ყველაფერი საშინელება გავთ. ხო და ჯერ ეს ერთი დამაგვიანდა, მაგრამ თან კიდევ გავცით გაჩერებას. შემდეგ ერთი გაჩერებით გავცით, იმიტომ რომ უკვე ძალიან ემოშნალი ვიყავით, ამით დაჭრილი ვიყავი, რომ აღარ შემოწმებია მოგონახე. Wow, I have not stopped my toe. I said with joy. And I was shot 57 times.
აი სუეჩი ხალხო მე ესეთი რაღაცაში კიდე გრძელდება მეგობრებო ეს დასასრულია ამ struggles ამოვაკელი ის რომ გავილომბეთ წვიმდა ხოლმე არ გქონდა არც მოსათვალები გვაქვს რომელსაც კაპიშონი აქვს მოვაღწიეთ სადგურზე მე გადავწყვიტე რომ მეყიდა შემდეგი ლექსბასი რომელიც დადიოდა შემდეგ 3 საათში ვაკლია 1 საათი იყო დარჩენილი და მომდის მეილი თქვენი ლექსბასი გადაიდო შივალდის ლაივ ცხოვრებაში პირველად მინდა გინება მაგრამ თავს შევიკავებ. თან როგორი მეილი მომივიდა. ზუსტად არ ვიცითო. რამდენად გადაიდო, გადმოიდო რაღაცები. შეიძლება კიდე გადაიდოს, ან კიდევ გამიუქმენ. მე მეუბნები მეგობრებო რომ შემოიპარო სასტუმროში. და რა ვინას გაიგებს ახლა? აი მე კიდე მოვიდა. ორვით გერმანულად არ ხაზარ. კატასტროფა იქნება ახლა. კიდევ არის მოსალოდნელი ცვლილებებია და რა ცვლილებებია მოსალოდნელი? ცვლილებები არის მოსალოდნელი თქვენ ვენერა ასტრასშია შესული. ითი პასუხია ცვლილებები მოსალოდნელია რაც ნიშნავს? ამინდის პროგნოზია თუ ანუ აი რა ცვლილებები არის მოსალოდნელი? თქვენი ზოდიაქოს ნიშანი შედის გარკვეულ პერიოდში თუ ვიღაცამ დამწყევლა ან ჯადო გამიკეთა რაღაც არ ვიცი. რა გეგონა რომ გულობდი Stray Kids-ის კონცერტზე და ალი მეცა შურის აუ მეც მეგობრო ყველა თითზე მომწყდა ჭრილა და ბინტული მაქვს. თქვენ როგორ იმყოფებით დღეს? აი ცხელ ჩაი კი არ გვაწყენა მეგობრებო, იმიტომ რომ დღეს დავჟივდით, დავსოლდით, თავი რა ვიცი, რამდენჯერ დამისოლდა უკვე და გამიშრა არ ვიცი და ანსაცმელი ხო ზეთ შემაშრა კიდე. We were walking on water. You can call me Harry Potter. Anyway guys, გვიშვა ჯანმრთელობა მეგობრებო. არ ვიცი ეს რა დონის brain rot არის, მაგრამ ამდენმა დაღლილობამ და ამდენმა პრობლემამ გამოიწვია ის რომ ჩამისახდა ეთერ კაკულიას სული. მთელი დღეა მოკლედ მეგობრებო, ეთერ კაკულიას ხმით ვლაპარაკობ. ნო, ეთერ კაკულია ძალიან მიყვარდა ბავშვობაში. რაღაცნაირად ამ გარემომ გამოიწვია ის რომ რაღაც ხევსურული სიმღერები. არ მინდა ეხა ეს Stray Kids და რაღაცა, მინდა ჯგუფი ბანი. მომზარჭეთრეთის ლამაზლაშორტები. რაღაცა ესეთი მინდა, ხვდებით? არ ვიცი ეს რა brain rot-ი, ალბათ ის რომ მთელი ღამე არ გვიწინია წესიან. ის იცით რომ მატარებელში ჩაის მოსატანად გავედით და მთელი აი მე მგონი გადავკვეთეთ სხვა ქვეყნის საზღვარი იმდენად შორს იყო ეს ყოველი. აი გაჩვენებთ ვიდეოს რომ რამდენი ხანი მივდივარ ეს ჩაი მოვიტანო. ვიღაცას გადავაბიჯეთ, ანუ იმენა Train to Busan იყო რა. Survival instinct-ი გამოძრავებდა. ვიღაცას ფეხზე გადაუვარეთ, ვიღაცას გავაბი, ვიღაცაც გავძვერით იქ რაღაცა და ძლივს დავლიეთ ჩაი. ლიკას არ მოეწონა. რა 4 ევროთან. სუესო ფრიკეიგე და საბულეთ. ანუ ხახო broke თუ არიცით. დღეს ვერაფერი ვერ გავაკეთეთ, მაგრამ დოშირაკები ვჭამე. სხვა რა მევჭამე დღე? მეგობრებო, იმ გოგონას ცოტა გული აქვს გატეხილი, რაღაც ცუდი რაღაცები შემთხვა დღეს და ჩვენ ბატონის შონის სტილში მოვულბობთ და გავაერთიანებთ მის გატეხილ გულს. ამყევით მასტერკლასზე. Actually, do you live alone? Foreign girls, so beautiful. Your number in my iPhone 16 Pro Max. Foreign girl, where are you from? Georgia 사람이에요? 아, 진짜요? 제일 좋아하는 나라. Georgia girls, so beautiful. 하차뿌리, so 맛있어. 혹시 하차뿌리 아니면 라면 같이 먹을까요? 네네네, 같이 먹을까요? 가자 갑시다. 제 이름은 션입니다. 션. 맞아요. North Korea, no, South Korea. Teach me Korean. My name is 션. ეს დამოვიწყდა. What the hell? 혹시 제 집에 갈 거예요? 일단 가자. Are you open-minded? No. Why not? I like open-minded girls. I don't like you. I like you. You perfect? Me perfect? We perfect. Why so sad? I give up. I am perfect for you. You're gonna fix all my problems. I can fix your heart if you will be open-minded. That will be hard. No, soft yes. Let's do SWOT analysis. My strength is I'm pretty handsome. My weakness, you pretty girl, my beautiful. My opportunity is right now. You go with me. Uri threat is you go Hamburg. I stay Berlin. Oh, Hamburg. Your problems fixed
already? No. Kaja. Aish, where do you go? Gogona. Aish. One eternity later. ხალხო. აი ეს იყო ომი გადავიდა. ჩვეულებრივ გასზე ვარ ნერვა მაშლილი. ხალხო, მე აქ გინებავთ. ყველაზე მეტად მაინც ლიკას ამბობს განვიცდიდი. ის მოვიდა ხალხო, ანუ ფლექსბაში მე მგონია ძალიან პასუხისმგებლიანი კომპანია და მართლა ეგეთი გამოცდილება მქონდა, რომ ეგ წამს არ გადააშორებდნენ. ხო გააუქმეს, მე სხვა გეიტს სხვა რაღაცა ეწერა, გააგვაწვალეს რა. ეს მთელი დღე ხო ამ ფაილებით იყო დახუნწული და აი ამან დააგვირგვინა კიდე. მე კაი მოვიდა, უკვე ფიქრობდით იმას, რომ როგორ შევიყაროთ, მე გეგმებს ვაწყობდი. სასტუმროც გამოდგა ძალიან ნაგლი. არაჰუმანური. ხო, გერმანელი ეს ძლივს, რომელი საათია? რა სიტყვით ქალბატონო, ნუ სადღეს საკმაოდ ფენსურ სასტუმროში ვიმყოფებით ხომ ესე? ძალიან ფენსი სასტუმროში ვარ, და დიახ. at least spend time our jobs. და Stray Kids-ის მუსიკები, absolute essentials. კალფლენში ვიყავით და ვიყენეთ ორი ესეთი ჩვენთა პროდუქტები. და წავიდეთ ჩვენს ნომერში, რომელიც არის ufensiesi. წელი დღე მესამე. ეხლა მივიდეთ აუზს. მოვედით ეხლა აუზებზე და გადავიხადეთ 4 და 20 ევრო. ესე იაფად არაფერი არ გავკეთებია გერმანიაში. საკმაოდ კარგი გამოცდილება გქონდა ამ ღია აუზზე, მინდა გითხრათ მეგობრებო. სადღაც ეგრე. Solid 8. ჩუკას ორი მეგობარი, ებუკა და ომპარი. იმოლოჯერ გავდივართ ამ ქალაქის დასათვალიერებლად ამ ჩამოსვლაზე. აუცხონდო ვიყავი სახლში მინდა. არა მეგობრებო, 20 დღე ევროპაში უკვე საკმარისი. მიხარია. საგარეჯო ხო? საგარეჯო თუ ბერლინი? საგარეჯო. ვან ძალიან გოიმები ვარ, თან მართლა ცუდი სუნი აქვს ამ ქალაქს. სუნს არ გულისხმობ ამაში რა, ანუ as in the whole experience. So far not my favorite city. Okay, let's go. მე არ გამადგა ჩემი ფავორიტი ქალაქი. მაგრამ სუდიც არ არის. გამღებება უნდა ალბათ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მარწუხები მოგშორდება. ქემიკალურ სპეციალისტ გულისხმობდი, ეს არ არის ჩემი უკანასკნელი ვიზიტი. ადეთ, კოცებო. მე ვხედილა და ბოლო ბერლინში. მე რას მიცხრია, მაგრამ მშობლიური მიწამა იწვა. კარგი მეგობრებო, იმედია მაგეწანათ ეს vlog-ი. Dreams come true. Stray Kids everywhere. All around the world. I like it, baby.